Maintenant, on a d'aller en dédicace à Stélie, à Mithumetes, Christian Kornemchi, Twiton Ftevitrom, Etmaen Skwapilis Pireven, Twiton Ruset, Ukraine, Gapopazi, Magazi, Ati, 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 Slavian Evierens, Ola, da. Dres konkretat da iseti gomareoba ro isegi rusetshi ar arsebos arseti dve rom ukrainas yatkvan aradze gonda ar ai se rasnerat ukhreshat ar moigonion da uzakhien aseti ari iseti ari qolas tavisi gza gza albat qolda qeqanan tavisi gza onan apos aseve chven sakartvelose chveni gza gvagza chven gzas na gaupkhilet imido rom arts ruseti arts amerika arts evropa chven გერჩი არ მოგვიდგება ისე რომ ჩვენ მოგინდეს და ჩვენთვის იყოს კარგი, იმიტომ რომ ჩვენს აი ამ გახარებულ და გაგიმებულ სახეს იმით ხადა კანონები მოყვება და ესეთი კანონები რომ ჩვენ მაშინ უნდა ვიტიროთ ყოველდღე რომ აი ამ სიხარულში თურმე შემოგვაპარეს ესეთი კანონები რომ ჩვენ დღეს ბავშვებსაც კარგავს და გოგოებსაც გოგონებსაც და ქართველებსაც და ყველაფერს და ეს ხდება იმიტომ რომ აი დახამსებული ხალხი რომელიც ფულზე არის გადასული და გაგიდეს თელი თავისი ნამუსის ინდისი ქართველობა და საქართველოს მიადგენ ახლა და რა თქმა უნდა ჩვენ ჭირდება ერთმანეთის გერჩი დგომა თვითონ ისევე ჩვენ თუ ერთმანეთს მიეხმარებით და ისევე ჩვენ გერჩი ამოუდგებით გავიხსენოთ ის კეთილი მეზობლობა და ის კეთილი მისლამოს ერთმანეთში რომელიც ჩვენ ყოველთვის გვაძლიერ როგორც ქართველებს და რომელიც ყოველთვის რომელშიც ყოველთვის გამორჩეული ვიყავით იმიტომ რომ სხვა ჩვენს გერჩი არავინ არ დაგვიდგება რუსეთს საერთოდ არ აქვს წარმოადგენ რომ საქართველოს თავისუფალი ქვეყანა და არის სხვა ქვეყანა როგორც კი ევროპაში რამეს ამბობენ ჩვენს და საქართველოს თავის თავდაცვაზე წარმოაყენეს საკითხს რომ მოგეხმარეთ რომ ამდენ ქალებს იტაცებენ ბავშვებს იტაცებენ კაცებს იტაცებენ იმ თავე ჩვენ ქართველებს იქ დაგვიწყებენ ხოლმე აი დევნას და გოვიწროვებთ 10 წელია საქართველოს ქართული ეკლესიის აშენება გვინდა და ვერავაშენეთ არ გვაძლიერებთ მაგის ნებას ამბობენ რომ ეს არისო აგრესია არისო რუსეთის ნამდეგო რომ კარგი ეკლესია აშენდესო და სხვა ლაპარაკი ხმარაფერზე არის ამიტომ იმათ თავისი პოლიტიკური ის გააჩნია ჩვენთან რომ ჩვენ საზღვარი გვაქვს თურქეთთან და ის საზღვარი უნდა დაიკეტოს საქართველოსთან იყოს მოწყვეული გაჭუბებენ ყველგან ყოლასთან სოხერთანაც გაჭუბებენ თათრებთანაც გაჭუბებენ ყველგან გაჭუბებენ ერთმანეთს რომ ჩვენ ვიყოთ დამოკიდებული ვიღაცაზე ხო და აი ამ დამოკიდებულებაში კიდევ ვარდებული ხდება ჩვენი თავრობა რომ მიიღოს ის ბინძური კანონები რომელიც ღებულობენ და ახლა ჩვენ თვითონ მადლიუფას რომ სამდელეობა და მრევლი ფექსი ადგა და გაუძინავთენ იმას რომ აი ეს ლეგალიზაცია არ მოხდეს ამ მარიხუანაზე და ჩვენი ახალგაზრდა ისედაც არ არის დავიშგოასტე კიდევ უფრო რა გადავიდეს იმიტომ რომ შეხედეთ რა ხდება ამასაც იტირებ რომ როდგომორა შეიძლება ჩვენი ბავშვები დაკარგეს ინტერესი ცხოვრებისა და გადასული არის მოწევაზე აი რაღაცნაირ უსაქმურობაზე და ჩვენ კიდე ვიტანჯებით ძალიან ბევრი მშობლები წასულები არიან საქართველოსთან და იმის გულისხმობს რომ რაღაცა პატარა ორი კაპიკი შემოიტანოს სახლში შვილები მარტო იზრდებიან და როგორ იზრდებიან ერთმანეთს იზრდებიან როგორ არ აქვს იმათ საერთო წარმოადგენა რა არის ინდისი რა არის ნამუსი რა არის აი ეს ერთმანეთში დიდი სიყვარული მეგობრული სიყვარული თუ არა აი ეს ეხა რომ ესე გადავიდა ყველა რომ ქართველი ქალი რომ ბოდიში მომიტოვია და აი თურქეთთან ბარში შევა ტელეგრამის გამავლობაში რაჯანდაბა უნდა იქ თუ გინდა ააშნოს 30 ააშნოს თუ გინდა რესტორანი თურქმა არ შევიდეს არცეთი ქართველი არცეთი ქართველი კაცი არცეთი ქართველი გოგო იქ და აბა ნახოთ რამდენ ხანს გაძლევენ და რამდენ ხანს ექნებათ მას გახსნილი აქ რამე ეს არის ჩვენზე ჩვენი უბედურება რა ჩვენ თვითონ ვერ ვასწარით ალბათ ჩვენ შვილებს ის რომ არა საჭირო რომ შეხვიდე იქა და ის ჩაედალიო თუ რაღაცა იქნება ის შეიძლება მას რაღაცა შემოგაპარონ ისეთი რომ გადახვიდეთ გუიდან ამიტომ უნდა ისევ ჩვენ უნდა გავუფრთხილოთ ჩვენ თავს გავიხსენოთ რომ ჩვენ ძალიან დიდი მიხსიერება ვართ ისტორიული სადაც საქართველო არის ყოველ პატარა და არის ყოველ ასეთი დაჩაგრული იყო ვაშკაცური და პატივის ძემდნენ დიდი დიდი სამთავროები და დიდი იმპერიები იმიტომ რომ ვაშკაცი ხალხი იყო და არაფერს არავის არ უთმოდეთ პატარა სანტიმეც არავის დაუთმოდა თავის მიწას დღეს კიდე აი ასე გადის ეს მიწები და მიაგდა მიაგდა ჩვენ კიდე უყურებთ ამიტომ საჭიროა რომ ყველა ერთმა ხმა გაიღოს და ყველა ნათქვას ის რაც არის მისაღები და რაც არის ჩვენი მომავლისთვის საუკეთესო უნდა დაიგმოს აუცილებლად და თავრობა უნდა გაიგოს ეს რომ არ არის დამოკიდებული მარტო ხალხს მარტო თავრობაზე ყველაფერი ჩვენ ვართ თვითონ თავრობა ხალხია თავრობა თვითონ ხალხმა ირჩია ისინი ხალხს უნდა ემსახურონ არა ჩვენ უნდა ემსახუროთ მათ და არიან ევროპის ქვეყნები რომლებმაც უკვე შეივიზნეს ის დიდი უბედურება რაც კანონებში მიიღეს და დართეს ნება რომ კაცმა იქორწინონ და ქალებმა ერთმანეთში იქორწინონ
خدا اخلا اوکه جالیان پیوی اروپیش کرد نبی اوکه اون کانگا مودی نه کانو میدن تا اوکه بیش میفته سیم تیز شست ماس رو اس مکو اما اس مکو ایش رو اوکه دایگارگا را ایرو نه سخی دایگارگا ولا یم کرد نیست وینس اسیدی کانونی میگو امیدوارم نه گاوش بیاد کات ماونا چون سام شلوغ است چون شوید است چون اوجاخس پیروزیشی توی چون اوجاخی دبیگری است چون اوجاخش شاموی روزانیس ایستی آدمیان روملیت پولی ساخت یکی دست چون سه صد تو گینه خیلی سیتواتی بود آدمیان ما به هوشمون رو خیلی خدارگا داری گذاشت مونتری و داتایگس مکتیس پولس آرونا میسی میسه شوالیه ویدیو ایسکی کنایی بود ایستوری لاتی کنایی بود مکتی با ایسکی کنای تاچریتا شش شش ایزوی بود آرونا ایم از کنسیلیا کتی ویدیو ایام ناشی میتونم تا کایسک میشه ایسکتی تبرو خالقی چاقری بود خالص پسیز دا عربی روماتی بین خدا اساتید چون یک بدوره برو چون ما سر بیشتر تا کی تیمی دیگه برو ویتامو شنده شکن ما کارگیو هر داوچی رو ترابیز دا کاوکسی تا داخل مودیس اخالی آرچیم نمیده داوکی بوده تو برادر شیا دارد هیستوریال پریودی ولی اخلا اگر نیستی چون یک دیسکان فکر کرده ولی گابی بیشتر درایی و سرکش کاشیز روز دا میشنک رادات دا سکارت دا تخصص اتیا شیبر همیتام اموی چی دیست دامیان وینس نام دیلات شو میشه شو زد نام دیلات کارتلس میخواد از کارتلتان یکوس خرچک رولی میدونم میلیاردهای بوده میلیونهای بیا راست است آقای دست کارتلوس آراز درست رام دیدی کارتلی یکو کاسولی ساسوال گاریتا شهر تخلا رگور توگه خماری بیه رگور سوخته بیه خماری مگر تا بیسم خالص دا مشو بیه اپرادت روسیه چی چاسولی کارتلی بیه دالیان بیوری وید دید ره بیاری شش رولی آری پوتین تندا میسخالت تندا نماد اتقوه بین خالص دا رگس نایرات ویتون تو کپولا پیر کارگر داری سینام دیده شد دالیان سودا تا چون این ساق میمیدرو سول آخر خانی کو روسا وید خرسو تو سان ایشاریک نیه ویتورا پیا نارا تو شگفت زد باش خلاص شکری باش ارتباط باشید کاغذ زنید تو این سخت لپشیو میخواد تیمی سر رو عرب سراغش نیم چندی کارت لب میذارم مارتو شروع ماشین است ماشیاریان تا بیس آجاه بیس عربی سیاستیکور ماشیار که هم بیانات لب باش میتونم گوشینیه خبی ساموگی باش کی گوشینیه چندی تلپ باش سیس منیم دا چندی سال دسوالی پلا میسیان ساد میدیو تو گرم میدیو تا حالا چندی لبارکی سیس منیم امیدم عربی سیمی دیار کنید کی دیگه تگیو نیت خلوت چندی یه است چندی کارتیل لوبیستا چونی مزوب لوبیستا چونی ناتی ساوبی سیمیدی تو نابی خودا اونا گفته که من چی زالیان موسیقی وارولی تا اونا پدیده که من چی شغلی می‌مگن گولی میسکت با خمر تا کیت خلو برات فیلیشی آخر گاز دماغ لیس هات آمیس آخر آوت هوی بین اس شوی بین اس شوی بین رگور شاید با امتحان تری فاز دا چونی ات منیت چون شوی دستی کلاود دا ات منیت اس اسیتی شوک شیوار است نوره بله آرنا دوباره گفت که چون سفر کردند، چون وارد کریستیانوی که کانادا چون گفت دیدی اینترنتی خوره بیست سال می‌تونه کریستیانی شوند تا. دکه می‌کریستی باتی یوس کلا پس راست چون دوباره می‌شستم و چاقوی دیگه می‌گردم که از جواب بیست کارتل ماینس کارتل که کانادا ماینس کریستیانوی که کانادا از دیدی دفتر خوره با می‌میشه رو بفرمی غازلیس شانس رو که دوباره خیلی داغی بوده که دوباره خیلی داغی بوده حالا بیدا بیگو چون یاریستیس اکرمتی می‌دونه دوباره کنوت کتیل گذازه. راهان کارتلو ایکوس. اولتیس مطمئن بود تا دیشبلما آریتیروس. رگورس ایرو دادهایش شویلیس جوارتان روزها شویلی گازیس می‌دروب. حالا چه تگانی کریست شویلی بیورد. حالا چه تگانی رتما اوندا دیشبلیسی ساریس گولیس که بیلی داریس هم خرابیس رتما روزها گانگی سخنی کتیل. همیتروم حالا دستوپالی میرتی. هیپاویت. دادوره بولیس خوره باشید. خما اونا می‌یابد رو اینگر و تلی چیاتورا دست تلی سوپ لبی اونا می‌یابد خما اونا گواچی رو می‌ماتم پاتی اونا خسی شس ولایر سانتی متر می‌ترسوند سین پاتی وی وینس بلورا تکسی با می‌خوام داغ لوتو دامی.